ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. პირველად ქართული ქალთა ჭადრაკის ისტორიაში ნანა ძაგნიძე ევროპის ჩემპიონია. შემოგვიერთდი და წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგაძე, ევროპის ჩემპიონი ნანა ძაგნიძე, მისი პირადი მწვრთნელი ხვიჩა სუპატაშვილი და საერთაშორისო დიდოსტატი ვალერი გაფრინდაშვილი 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1+1-ზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ამ მართლაც ტრიუმფალურ გადაწყვეტილებას და განსაკუთრებული მადლობა ნანა თქვენ ამ ტრაგედიის მიუხედავად რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად და ვინც მამას იცნობდა დამეთანხმება რომ მისთვის და მისი სულისთვის ეს არის ძალიან დიდი სიხარული რომ მისი ოცნება ახდა. მოგესალმებით, მადლობას გიხდით თანაგზნობისთვის. ბატონო გია, მოდი თავდაპირველად თქვენ შეაფასეთ ნანას ეს წარმატება და რამდენად ელოდით. მოგესალმებით ელენე, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს, მინდა სასიამოვნო და ბედნიერი საღამო უსურვოთ. შეფასებაც არის ცალსახა, ჩვენ ვართ ყველანი ბედნიერნი, გახარებულნი, იმიტომ რომ ნანამ მართლაც ჩაიდინა სპორტული გმირობა, მოიპოვა პირველად ქართული ჭადრაკის მართლაც დიდ და საამაყო ისტორიაში პირველად მოიპოვა ევროპის ჩემპიონის ტიტული ინდივიდუალურ ჩათვლაში. ეს არის ძალიან დიდი შედეგი. ამ ეტაპზე ნანა არის ყველაზე გონიერი ქალბატონი ევროპაში. აი, მოკლედ ესეთ შეფასება. რაც შეეხება თვითონ რამდენად ველოდი, ისეთ აი სოფლიო ჩემპიონატის შემდეგ, როდესაც ნანა ჩამოვიდა, პირველი სიტყვა რაც მითხრა, მან მითხრა რომ ძალიან გაბრაზებული ვარო. ისეთ სოფლიო თასზე პრინციპში ახლოს იყო ნანა რომ გასულიყო იქ ყოველშაბათში ებრძოლა უმაღლესი ადგილებისათვის. ჩვენ უკვე ისე კარგად დაიწყო თამაში, თავიდან არ იყო ფორმაში, მაგრამ ოდესაც შევიდა ფორმაში, უკვე ყველას გჯეროდა რომ ესეც იქნებოდა. ნუ თუმცა იქ გაუთვალისწინებელი ამბავი მოხდა, მაინც ცოტა რეგლამენტი არის ძალიან რთული და მითხრა რომ ძალიან გაბრაზებული ვარო. მითხრა ახლა წავალ დავისვენებო და მე გადავწყვეტავ ევროპის ჩემპიონატზე რას ვიზამო. მეთქარ ძალიან კარგია რომ უნდა დაისვენო რა თქმა უნდა და გაბრაზებული ხარ ესეც მიხარია მეთქი, იმიტომ რომ სპორტსმენს გაბრაზება ზედმეტ мотиваციას აძლევს და უფრო მეტად მობილიზებულს ხდის, ენერგიას მეტი ეძლევა. და სხვადასხვა როდესაც ბოლო პარტია დაამთავრა, ახლა ევროპაზე გახდა ჩემპიონი, დამირეკა და მითხრა, გახსოვს რომ გითხარი გაბრაზებული ვარ, რომ გაბრაზებული ხარ და მე ვთქვი ძალიან კარგია ესე გაბრაზება დადებითად მოქმედებს შენზე. ულოცავ ნანას ამ დიდ წარმატებას, ულოცავ ყველა ქართული ჭადრაკის გულშემატკივარს, ყველა მთლიანად საქართველოს. რადგანაც ეს არის ყველას სიხარული, ყველას გამარჯვება და მე დარწმუნებული ვარ რომ ნანას სპორტულ კარიერაში დაიწყება ახალი კარგი ფურცელი და ჩვენი წინ კიდევ დიდი გამარჯვებები გველს, რადგანაც მისი თამაშის ხარისხი იყო ძალიან მაღალი. სხვადასხვა მე ვფიქრობდი ახლა აი როდესაც ნანა ერთი პერიოდი გრან-პრის ტურნირებზე დიდ იგებდა და კინაღამ პრეზიდენტი გახდა, მაშინ უფრო კარგად თამაშობდა თუ ეხლა. სხვადასხვა ეხლა მის თამაში იყო უფრო მეტად რაციონალური მარცვალი, რაც ძალიან მიხარობდა. ანუ ყველა ხებით არ ეჯახებოდა პირდაპირ. უფრო რაციონალურად თვლიდა თავის ძალებს, მეტოქის შესაძლებლობებს და აი ძალიან პრაგმატულად, ძალიან გეგმოზომიერად გაერა მთელი ტურნირი. ერთ მომენტშიც არ შემპარვია ეჭირო ის გახდებოდა ჩემპიონი. ბატონ ხვიჩა, მოდით გავბრძანეთ აი მისი პარტიების შესახებ და მისი თამაშის შესახებ.
უნდა ითქვას მთავარი გიამ კი ბრძანა ახლა და რა უნდა დაამატო, როდესაც ასეთი მაღალი დონის პარტიები იქნა ნათამაშები მთელი ტურნირის განმავლობაში. ესე იგი, ტურნირი იქნა მოგებული, თუ შეიძლება ითქვას, ცალკარში რა. აი ესეთი მაღალი დონის პარტიებს ალბათ ხელს მოაწესდა ნებისმიერი ელიტარული მამაკაცი მოჭადრაკე და აი ტურნირმა ისეთი კითხვა არ დატოვა ერთი პრაქტიკულად, რომ აი უნდა გამختارიყო თუ არა ნანა და რა შანსი იყო თუ ასე შემდეგ. ანუ ისე გაიარა, რომ აი პირველი პარტიიდან ბოლო პარტიამდე აბსოლუტურად თანაბრად და წყინვალე ტურნირი იყო და ავი დიდებული გამარჯვება რა. ანუ თვლით მაინც რომ გარეჭკინასთან მიღწეული აი ეს წარმატება უკვე იყო გარანტი იმისა, რომ ხდებოდა ევროპის ჩემპიონი? საქმე გარეჭკინაში არ არის, ეს უბრალოდ მოგზდევდა თან სადღაც ქულა და ნახევარი ქულის სხვაობით. თავისთავად იქ უამრავი დიდი მოჭადრაკე იყო, მაგალითად მარტო დები მუზიჩუკები, ხო? და მე პირველ რიგში მაგათ ვთვლიდი, ვიდრე გარეჭკინას უფრო პრეტენდენტად, ნუ ჩემპიონობის პრეტენდენტად, იმიტომ რომ აი ერთი არის მსოფლიო ჩემპიონი ხო ყოფილი და მეორე და ხო ფინალისტი იყო ამჟამად გამართულ თეირანის ტურნირში ხო მსოფლიო პირველობაზე და მათ ვერაჩვენეს ის თამაში რაც ესე იგი რასაც მოელოდნენ მაგათი სამაგეროდ ჩვენმა ნანამ აჩვენა უნიკალური თამაში და დამსახურებული გამარჯვება იყო აბსოლუტურად ყოველგვარი კითხვის გარეშე. ნანა, მოდით მივავიხილოთ მთლიანად ტურნირი და თავიდანვე იგრძენით რომ იყავით უდაო ფავორიტი? პირველ რიგში რაც განასხვავებდა ამ ტურნირის ზოგადად ჩემი წინა ტურნირებიდან იყო ის რომ მე გრძნობდი რომ აშკარად აი აბსოლუტურად კონცენტრირებული ვიყავი თავიდან ბოლომდე ამ შეჯიბრებაზე, აბსოლუტურად მოტივირებული თავიდან ბოლომდე და ასე ვთქვათ კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით რაც არის, მე სიამოვნებას ვიღებ თითოეული პარტიიდან. აი ეს არ იყო რომ მე შედეგზე ვთამაშობდი ან რაღაც ან შედეგზე ვფიქრობდი ან იმან არ გადამასწროს ნახე ან მე არ უბრალოდ მე თითოეული პარტიით ვტკბებოდი, რაც ამ ბოლო პერიოდში არ ხდებოდა ხოლმე ჩემთან. ანუ მე ამას ანუ აბსოლუტურად აი შემოქმედებითი ვიყავი. ხო და მე ვთვლი რომ აი ერთ-ერთი ისეთი მთავარი პირობა ამ შედეგის ეს არის რომ მე აბსოლუტურად ვიხარჯებოდი თითოეული პარტიისთვის და შედეგზე საერთოდ არ ვფიქრობდი ასე ვთქვათ. და როგორი იყო ეს სამზადისი? სამზადისი ძალიან გაბრაზებული იყავით და ესე ემზადებოდით როგორც ბატონმა გიამძანა. სამზადისი იყო მე და ხვიჩა სუპატაშვილი ჩემი პირადი მწვრთნელი, რა თქმა უნდა აქტიურად ვემზადებოდით ამ შეჯიბრებისთვის, იმიტომ რომ თეირანში აშკარად უფრო მეტი შესაძლებლობა მქონდა მე და ანუ ბოლოს ძალიან ცუდად დამაგდა რომ ნახევარფინალში გავსულიყავი ჰარიკასთან მარცხის მე ძალიან გაბრაზებულები ვიყავით და პრინციპში რამოდენიმე დღე შევისვენეთ მხოლოდ რომ დავბრუნდით მსოფლიო ჩემპიონატიდან მალევე აქტიურად დავიწყეთ მომზადება ევროპის ჩემპიონატისთვის და მე ვფიქრობ რომ ეს იყო ძალიან ნაყოფიერი მზადება და სავარაუდოდ ეხლაც მალე გავაგრძელებთ მომზადებას უკვე მსოფლიო გუნდური ჩემპიონატისთვის რომელიც საქართველოს ნაკრებს ივნისის თვეში ელოდება. ბატონო, მოდით თქვენ შეაფასეთ ყველა ჩვენი მოჭადრაკის გამოსვლა და საკმაოდ მნიშვნელოვანია რომ ბელამ უკვე მოიპოვა მსოფლიოს ჩემპიონატზე გამოსვლის უფლებაც ის ათეულში მოხდა და ვისალმებით ელენე, მივესალმები ჩვენს ფანელს. მე რა თქმა უნდა გესაუბრებით ესე ცოტა ვრცლად თქვა დანარჩენი დელეგაციის წარმომადგენლებზე, თუმცა მაინც ნანას მომენტს მინდა ხაზი გაუსვა. გამომდინარე იქედან რომ მე გახდით მან დელეგაციის ხელმძღვანელი, ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი, თუმცა მაინც არ მინდა იმ დელეგაციის ხელმძღვანელობით დავიწყო საუბარი, იმიტომ რომ უფრო ნანას შედეგიდან გამომდინარე ისევ და ისევ მე იქ ვიყავი უბრალოდ როგორც ერთ-ერთი რიგითი მოჭადრაკე და გულშემატკივარი, ოღონდ იმ რანგში, რომ ამ ყველაფერს იქვე ვესწრებოდი, ხედავდი ამ ყველაფერს, გრძნობდი და ეს დაძაბულობა იყო თუ ემოცია იყო, ის პირველი ვიყავი, ასე რომ ვთქვათ, გულშემატკივრებიდან, ვინც იქვე იყო და ამ ყველაფერს განიცდიდა.
საქმე იმაშია, რომ რაც შეეხება თვითონ უშუალოდ ნანას და მის მოპოვებულ წარმატებას, აქ ახსენა რა თქმა უნდა ბატონმა გიამაც, ბატონმა ხვიჩამაც, ეს იყო ძალიან დამსახურებული წარმატება, იყო ძალიან მაღალი ხარისხის პარტიები, თვითონ ნანასაც ეტყობოდა და მანაც აღნიშნა ახლა, რომ ძალიან კარგ ფორმაში და მომზადებული შეხვდა შეჯიბრებას. მე ერთადერთი მინდა ვთქვა, რომ ბევრი, ასე რომ ვთქვათ, წარმატება გამომიცდია მე თვითონაც, მინახია ჩემს გვერდით მყოფი, ჩემი ვთქვათ იგივე მეგობარი, კოლეგა, მისი წარმატებები, მაგრამ ეს წარმატება იყო ძალიან დიდი და მე ესეთი ამაყი არასდროს არ ყოფილვარ, რაც აი ნანას წარმატებამ რაც მოგვიტანა ეს სიხარული, სიამაყე და რა ვიცი, მე მაინც დავაფიქსირებ ჩემ პოზიციას და ჩემ მადლიერებას და ნანას უბრალოდ მოვხდი მადლობას იმისთვის, რომ არსებობს. და შემდეგ წარმატებებს რა თქმა უნდა უსურვებ, იმიტომ რომ ეს არ იყო მარტო ნანას წარმატება, ეს იყო მთლიანად ქვეყნის წარმატება, ამაზე აღარ დავიწყებ ბევრ საუბარს, ეს ყოველთვის ნათელია, ეს იყო პირველი ისეთი შედეგი, რომელიც არ ქონია ქალთა, ასე რომ ვთქვათ, ჭადრაკს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, პირველი ევროპის ჩემპიონობა და რა ვიცი, კიდევ ერთხელ ნანა გილოცავ და გისურვებ მომავალ წარმატებებს. რაც შეეხება სხვა მოჭადრაკეებს, ვიტყოდი, რომ ასე თუ ისე მაინც უფრო მეც მოველოდით. თუმცა იყო იქ რაღაც სპორტული გაუმართლებლობები, იგივე ხოტენაშვილმა, იგივე ნინოვაციაშვილმა ძალიან ბევრი ფაქტიურად მოგებული პარტია ვერ შეძლეს და ვერ მიიყვანეს ლოგიკურ დასასრულამდე, თუმცა ბელას შედეგს მაინც ვერ შევაფასებდი უარყოფითად, იმიტომ რომ 150 ქალში 10 ადგილი არც თუ ისე ცუდი შედეგია და თან ამას თუ დავუმატებთ იმ დატვირთვას, რომ ამით მან მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონატის საგზური. ზოგადად ბელა ძალიან კარგად გამოიყურებოდა, მოუმატა ბოლო პერიოდში საგზნულად მოუმატა, მოგეხსენებათ ის მოქმედი საქართველოს ჩემპიონატის გამარჯვებულია, რომელიც დამაჯერებლად მოიგო და ამ შედეგს რაც შეეხება მე-10 ადგილს არც თუ ისე ცუდი იყო, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი გოგოებისგან უფრო მეც ველოდებით და იმედი მაქვს, რომ როგორც ნანამ გვასახელა და გაგვახარა, არ ჩამორჩებიან ისინიც და შესაბამის და საკადრის შედეგებს მიაღწევენ. ბატონგია, თქვენ შეაფასეთ მთლიანად ჩვენი გოგონების გამოსვლა. კი ბატონო, პირველ რიგში მე მინდა მაინც ხვიჩა აქ არის და კიდევ ერთხელ თქვენის რადიოს მეშვეითაც უთხრა მადლობა იმ გაწეული შრომისათვის, იმ ჩაფისათვის, რასაც ის წევს. ნანასთან მიმართებაში ახალგაზრდა მოჭადრაკეებს ეხმარება კიდევ გუშინ მეხუმრე რომ შენი ნელა თეთრი წვერი გემატება მეთქი და მეგონი ადგილი აღარ დარჩა შავის და ამას ავიტანთ როგორღაც თავია იყოს წარმატებები და მიხარია რომ ხვიჩას სახით ჩვენ გვყავს აი ერთგული ენთუზიასტი მწვრთნელი რომელიცთვისაც თავარი არის ჭადრაკი თავარი არის შედეგი და აი დანარჩენი საიმნიშნელოვანია ცხოვრებაში მაგრამ დანარჩენი არ არის თავარი მიმიხვდით ალბათ რაზე საუბრობ და ასეთი მწვრთნელები რაც მეტი გვეყოლება ის იქნება ძალიან კარგი და იმი გადაიღოთ მაგალითი რომ წარმატება თუ გინდა უნდა დაიხარჯო ბოლომდე რაც შეეხება სხვებს მე დავეთანხმები ვალერის რომელიც იყო ეგ დელეგაციის ხელმძღვანელი რომ ჩვენ მეც ველოდით მათგან თუმცა ბილიხოძეშვილმა მართლაც ნორმალურად ითამაშა არც ერთ პარტია არ წაუგია და მხოლოდ იმ არარეალიზებადი პოზიციები რომელიც მას ბოლო ტურებში თან მიყოლებით ჰქონდა ნუ ერთიც რომ მოეგო იმ ყაიმიდან ალბათ სამეული შანსი ჰქონდა ხო რეალურად ბარდო ბელას ჰქონდა სამეული შანსი იქ თავის თამაშით და თავისი ქულებითაც დანარჩენს არ ჰქონდა სამეული შანსი ნუ დანარჩენს ჰქონდა შანსი რომ შეიძლება საგზურა იყოს სოფლიოსი ნუ რა თქმა უნდა სოფლიოს საგზური არ იქნებოდა თუ რიგო შედეგი მაგრამ ჩვენ გვინდა მეტი ჩვენ გვინდა მედალი ჩვენ გვინდა ჩემპიონობა მაგრამ ეს არ არის იონის საქმე ამიტომ ბელასთან შევაფასებდი მაინც წარმატებულად ხოლო დანარჩენის თამაშზე ვერ ვიტყოდი ასეც იქ ბოლო მომენტში ჩვენ დელეგაცია შეიცვალა ნინო ხურძე უნდა წასულიყო როგორც საქართველოს მეორე პრეზიდენტი მაგრამ ბოლო დღეს სამწუხაროდ ის ავად გახდა ყურებს ანთება დაემართა და იძულებული გახდით სასწრაფო რეჟიმში შეგვეცვალა ნინო ამერიკით და იცით მოჭადრაკეებში არის ხოლმე ესეთი ნათქვამი ბოლო მომენტში დაშვებული შეიძლება რაღაცა მოხდეს და წარმატებას მიაღწიოს მაგრამ ცოტა არ იყოს იმედგაცრუებული ვარ მის თამაშით აგერბათ ხვიჩას მოსავლე არის და
ხვიჩა და მე საუბრობდით ამ თემაზე. მე სიმართლე გითხრა მეც ველოდი მისგან. ასაკის და მიუხედავად მაინც ხონდათ ეს მიუხედავად ახლა არ არის პატარა ასაკი მე თუ გითხრა. თან ორგზის ევროპის ჩემპიონია უკვე. ასაკობრივი. რაღაც ამ ბოლო დროს და არ ვიცი დაჩენდა ცოტა ავანტიურისტულ სტილში თამაშიდა ეს ამ უწუს ყველაზე მეტად. შეიძლება იბრძოლო, შეიძლება რაღაც ის იყო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული სამუშაო არის ამ კუთხით და ხვიჩა. ია ჩაგერთვებით კიდე ერთ რამეს ვიტყვი აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ აი ეხლა Skype-ით ტურნირის განმავლობაში Skype-ით კიდევ კარგი რომელიც ინტერნეტი გვაძლევს ამის საშუალებას და Skype-ით ვემზადებოდით და არ შეიძლება არ აღვნიშნო რომ ჩემი რადგანაც ნინო ხომერიგზე ჩამოვარდა ლაბარაკი ხო მოსწავლეები ბარემ აღვნიშნო იმ ფაქტსაც რომ ჩემი მეორე მოსწავლე გიორგი სიბაშვილი გვეხმარებოდა ძალიან. ანუ რაღაც დაუშვათ არის სამი პრობლემა ხო გადასაჭრელი. ამ სამიდან დაუშვათ ორი უნდა გადავჭრამე, რომ ის სიმცირის გამო ერთს ვაძლევდი გიორგი სიბაშვილს და შეიძლება ითქვას რომ მშვენივრად გაართვა თავი და ძალიან საინტერესოდ მომზადებოდა. ნუ ხო თქვი რომ აი სოდაშორის ყველაფერი წინა აქვს. ძალიან მომეწონა მე ხუჩას მიგინება იყო თუ რა ნანას შემოთავაზება იყო რომ რაღაც მომენტში ეხმარებოდით ხო იჯეკით რაღაც მომენტში არა პრაქტიკულად ყოველ დღე ერთად. კარგია ახალი სისხლი ყოველთვის კარგია არის ეს შემოქმედებით მუშაობის დროს ახალი სისხლი ახალი იდეები როდესაც მოდის ეს ხო ჭადრაკზე არის. ეს იდეა იყო ნანა თუ ბატონ ხუჩასთან ერთობლივად მე და ხუჩა მოვშინდეთ და გამართლა. კიდე სავალალო მისთვისაც კარგია ხო ნანა ეხლა ბიჭისთვის ეხლა ამ ხოლმე ჭადრაკის მომენტია გიორგი სასიამოვნო პიროვნებაა და მასთან ერთად მუშაობა სასიამოვნოა ძალიან და ამიტომ ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის კი და ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ დამხმარე ყავთ ყველაზე პრობლემური ბატონ ხუჩა აი რა შეიძლება ითქვას დღეს ჩვენი გოგონების თამაშის ანალიზის შემდეგ ну ამას ალბათ მაინც უკეთ იტყო და ნაკრებისნერი რომ იყოს აქ მე ნანას თამაშზე აი ნინო ხომერიგის თამაშზე შემიძლია ვცლავ და ესე გესაუბროთ მაგრამ რა ვიცი როგორ გითხრათ თული სათქმელია იცით აი სოფლიოს ჩემპიონობა რომ მოვიკეთ აი მას შემდეგ მარტო აი ბაციაშვილს ჰქონდა ხო რაღაც შედეგები ევროპაზე ჰქონდა ხო და აი რატომღაც არ ვიცი ზუსტად რა არის ამის მიზეზი. ისე ვიმეორებ მწვრთნელი რომ ვიყო ხა მე მაგათი მე უფრო გეტყოდით მაშინ ვიდრე ახლა მე შემიძლია გესაუბროთ დაწვრილებით ნანაზე, გესაუბროთ ნინო ხომერიგზე. რა ვიცი გია მაშინ ბატონ გია თქვენ ბძანეთ. არის არ მინდა თქვა რომ мотиваციის ნაკლებობას განიცდიან, თუმცა შეიძლება არც უმაგისობა არის ყოველ შემთხვევაში ფაქტი ერთია, იცით, როდესაც ადამიანი რაღაც წარმატებას აღწევ, მე ვფიქრობ, რომ მაშინ უფრო მეტი მონდომებით უნდა იმუშაო, რადგანაც ყველათვლის რომ შენთან რაღაც კარგად და ძლიერად უნდა ითამაშოს. ამიტომ შენ უფრო მეტი ენერგია უნდა დახარჯო, უფრო მეტად უნდა მოინდომო, რომ შენ დონით შეინარჩუნო, კი არ უნდა განვითარდე. ნებისმიერ საქმეში თუ წინ არ მიდიხარ, ესე იგი არ ვითარდები, ხო? ესე უკან მიდიხარ. ამიტომ ყოველდღიურად უნდა ეცადო, რომ რაღაც შენი პროფესია, შენი საქმე ეს არის. ყოველ დღე რაღაც ახალი გაიგო, ახალი შეითვისო. თუ გინდა განვითარდე, ესე უნდა განვითარდე. მე ვფიქრობ, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ამ ძალისხმევას ხარჯავენ, მაგრამ ალბათ მეტია საჭირო, ხო? ეს გამომდინარეობს ბუნებრივად შედეგებიდან. რახან შედეგები არ იზრდება, ესე იგი მეტი მუშაობაა საჭირო. მე ესე ვფიქრობ. მე მაინც გონია რომ ყველაფერი წინა აქვს რა. კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი წინა აქვს, მაგრამ უფრო მეტი ძალისხმევაა საჭირო ამისათვის. ნანა, როგორც ევროპის ჩემპიონმა, მოდით შევაფასოთ მთლიანად შეჯიბრი და აი ეს თქვათ დადებითი და უარყოფითიც, აი როგორც ფავორიტი მოთამაშე რა სიტყვით. რა იყო აი ამ ტურნირის თავარი გზავნილი საჭადრაკო სამყაროსთვის? ტურნირი ზოგადად ჩემი აზრით საკმაოდ მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული რიგაში იშვიათად შემხედრე ამ მსგავსი პირობები რაც მოჭადრაკეებისთვის იყო შექმნილი რა თქმა უნდა უწყობდა ხელს ჩემ შემთხვევაში რომ აბსოლუტურად მთლიანად კონცენტრირებული ყოფილიყავი ჭადრაკზე და ჩემი საქმე მეკეთებინა მაღალ დონეზე
ტურნირი მე შემიძლია გესაუბროთ ჩემ შედეგზე და ანუ იმ ყველაფერზე, რამაც ეს შეუწყო ამ შედეგს ხელი და იმ მომენტებზე, ასე ვთქვათ. აქ იყო აუცილებლად მინდა აღვნიშნო ვალერის მომენტი, ჩვენ დელეგაციის ხელმძღვანელი იყო. მან ძალიან დამეხმარა იმაში, რომ მოჭადრაკეებს მოგეხსენებათ. ანუ როცა თამაში არა გვაქვს, ძალიან გვჭირდება განტვირთვა, სეირნობა ბუნებაში, ასე შემდეგ. ვალერი ყოველთვის ჩემ გვერდით იყო, მიწევდა კომპანიონობას და ჰაერზე, ასე ვთქვათ, დიდხანს სეირნობა ძალიან სასარგებლოა იმისთვის, რომ ტვინი ჟანგბადით დაეტვირთოს და შემდეგ მთლიანად იმუშაოს. ვალერი ყოველთვის ჩემ გვერდით იყო მთელი ამ ტურნირის განმავლობაში და ძალიან მეხმარებოდა განტვირთვაში კი დადებითი ემოციები დატვირთვაში ასე ვთქვათ და ეს ძალიან კაი მომენტი იყო და მე ვეუბნებოდი რომ შარში ხარ მეთქი ახლა ევროპა მოვიგე და ალბათ სავარაუდოდ გია ყველა შეჯიბრებაზე გამოგიშვებს ხო და ოღონდ მოიგეთ და ბატონი მე და ესე წარმატებულად დავბრუნდეთ ყველა შეჯიბრებიდან და მე მზათა ვარ გადავდოთ კი ბატონი სმენელი გველოდება მოდით მას მოვუსმინოთ დისმენთ გამარჯობა ალო მოგესალმებით მოგესალმებით მე განსაკუთრებით მინდა მივესალმოთ ჩვენს ნანას და მეულოცეთ ის წარმატება. ბატონოგია მე არც მახსოვს, მე მგონი მაიას შემდეგ ვინმე მასე ის წარმატებას ვარ მიაღწია ცოტა. პირველი ევროპის ჩემპიონია ნანა ბატონო. ხო, დიახ და ისე ნანასთან ხო ნანი დიდი ბოდი შენთან ეხლა გავიგე მე პირველად მამასთან დაკავშირებული და წუხარების მოზიარე ვარ გენიცალ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. და რა მინდა ეხლა კითხოთ რა. დიახ. ისა ნანა თქვენ და მეორე ადგილზე გევიდა ვინ იყო გარიაჩკინავო? ალექსანდრე გარიაჩკინა. დიახ. ხო და რა არის იცი? აი თანაბარ ქულებში ნანი როგორ იქნებოდი? გასაგებია კიდევ ერთი მსმენელი და შემდგომ ორივეს ერთად უპასუხოთ გისმენთ გამარჯობა. გისმენთ. გამარჯობა მოგესალმებით დიდი სიყვარული და ფილოსოფ გამარჯობა და კისურვეთ მოვალ წარმატებას ხალბატონ ნანა და სულ წარმატებით გელოდებ სოფლის ჩემპიონატს მოგულსათამ მაგრამ ცოტა შეიძლება ჩემი დილენთატორი შეკითხოს თუ გასულ პასუხალობთ და აი მაინტერესებდა როდესაც ტურნირი წარდება შვეიცარიული სისტემა როგორ ტარდება მაგი და რა პრინციპი უდეს მასაბუზად რომ აი 12 პარტია ჩატარდა ამდენი მონაწილე შევს აი როგორ ხდება ეს სისტემა როგორი აი ეს მაინტერესებს როგორც ჭადრაკის მოყვარს მაგრამ დილენთად სამ სპეციალისტს კი ბატონო მადლობა მოდით თანაბარი ქულების შემთხვევაში ვთქვათ როგორ იქნებოდა ჩვენ მომსმენელმა ხო ნუ ეს როგორ არის ანუ ეგეთი სისტემა არის პირველ რიგში ანუ თანაბარი ქულების შემთხვევაში ითვლება პირადი შედეგი ანუ პირადად რა შედეგი გაქვს იმ ადამიანთან რომელიც ერთადაც იყოფ და ანუ თუ ფრეარი თქვენ შორის ნათამის შემდეგ უკვე არის მოწინააღმდეგეები რომლებიც თქვენ გაიარეთ იმათი ქულათა ჯამი, ანუ იმათმა როგორ ითამაშეს. ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ იქნებოდით გამარჯვებული, იმიტომ რომ მასთან მოგებული გქონდა. არა, არ მქონდა მასთან მოგებული. გარიაჩკინასთან მე ფრით დავამთავრე. ფრით კი, დიახ. როგორ იყო, იცით, ბოლო ტურის წინ გამოქვეყნდა ეს სტატისტიკა, ანუ და ნაჩვენები იყო, რომ გარიაჩკინას ხონდა ჩემს ცოტათი უკეთესი. მაგრამ აქ არ იყო ბოლო ტურის და ბოლო ტური დათვლილი და მე სანამ ბოლო პარტიებზე გავიდოდი, ეს რა თქმა უნდა ჩვენთან დაითვალეს საქართველოში და მე მაცნობდეს, რომ მე უკეთესი მქონდა ეს. ანუ მე ყაიმის შემთხვევაში ის მას რომ მოეგო და მე რო ყაიმი გამეკეთებინა, მაინც მე ვხვდებოდი ჩემპიონი. თუმცა მე არ მინდოდა კითხვის ნიშნები და ასე შემდეგ და ზოგადად მე ხო გითხარით რომ მე შედეგზე ნაკლებად ვფიქრობდი, მე ვფიქრობდი იმაზე რომ თითოეული პარტიაში მაქსიმალური მეჩვენებინა ჩემი შესაძლებლობების. ამიტომ ამაში დიდი ყურადღება სიმართლე გითხრათ არ მიმინიჭებია და მე ბოლო პარტიაში აბსოლუტურად საბრძოლო და სათამაშოდ გავედი და მოკეთ როგორც გითხარით გაყოფა რომც მომხდარიყო მე მაინც ჩემპიონი ვიქნებოდი. ბატონო ვალერი მოდით დანეთამ შვეიცარიული სისტემის შესახებ. მე ალბათ ორი სიტყვით გავცემ ამ შეკითხვას პასუხს. ძირითადად არის ორი ისეთი სისტემა, ეს არის შვეიცარიული და წრიული სისტემა. წრიული სისტემა არის, როდესაც ყველა მონაწილე ხდება ერთმანეთს, ხოლო შვეიცარიული სისტემა არის, როდესაც თანაბარ ქულიანი მოჭადრაკეები ხდებიან ერთმანეთს. ანუ პრინციპი არის მარტივი, არის თქვა 100 მოჭადრაკე, ან არის 60, ან არის 200, არ აქვს მნიშვნელობა, გაიყოფა შუაზე ეთამაშებიან ერთმანეთს, შემდეგ მოგებული ეთამაშება ისევ მოგებულს, შემდეგ მოგებული ისევ მოგებულს და ასე შემდეგ საბოლოოდ ვინ უფრო
მეთქულას მოაგროვებს. ეს არის თავარი პრინციპი შვეიცარიული შეჯიბრებისა. ანუ გამომდინარე იქედან რომ შეიძლება ჩვენ სვენელს ქონდა შეკითხვა და აინტერესებდა ვთქვათ, ხო შეიძლება შეხვდე ვიღაც ძლიერს და ვიღაცას არ შეხვდე და რატო არ ხვდები და ვთქვათ ისე რატო აღწევ შედეგს და აქ არის მარტივი პრინციპი. თანაბარ ქულიანები ხვდებიან ერთმანეთს. ანუ იქ ფაქტიურად ყველა კონკურენტი, ყველა პრეტენდენტი და ყველა ის მოჭადრაკე, რომელიც კარგად თამაშობს და იგებს პარტიებს, საბოლოო ჯამში მაინც ხვდება ერთმანეთს და საბოლოოდ გამოდის, რომ უძლიერესი იმარჯვებს. ხო, ანუ საკმაოდ ისეთი ლოგიკური და მარტივი სისტემა არის ეს შვეიცარულის, თუმცა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და ვიტყვი, რომ გარიაჭკინა არც ერთ მუზიჩურში შეხვედრია და არც მეორეს ისე მივიდა ბოლომდე, თუმცა შედეგიც ჩვენმა ნანამ უკეთესი აჩვენა საბოლოო ჯამში. ფოტოჟურის დანიშნულებული იყო ერთი მომენტი, აქ ჩვენ ვახსენეთ, რომ რა თქმა უნდა, ფავორიტებად თვლებოდა მუზიჩუკები, ლახნო, რომლებსაც რამოდენიმეჯერ ჰქონდათ ეს ჩემპიონად მოგებული და ნანას მოუწია ორივე მუზიჩუკთან შავებით თამაში. და ახლა როდესაც თეთრებით თამაშობს, ოდო უპირატესობა გააქვს თუმეტეს და ფაქტიურად არც ერთმა მუზიჩუკმა, აი როგორ თქვა, ვერ გაბედა რომ მოგებაზე ეთამაშა. დააფიქსირეს ყაიმი, იცით და მე მივხვდი რომ ისინი ფაქტიურად აღიარებდნენ რომ ეს უფრო მაგრად იყო ამ ტურნირისათვის მომზადებული. თეთრებით რახან ვერ ბედავ შენ კონკურენტს ეთამაშო მოგებაზე. ეს ჩემთვის სიგნალი იყო რომ რაღაც ყველაფერი კარათა გვაქვს მე მგონი. გარიაჭკინამაც იგივე გააკეთა აბსოლუტურად. პრაქტიკულად მანაც დააფიქსირა თეთრებით აი ეს ყაიმი რა. ასე რომ ეს აღიარება იყო იმისა რომ ნანა. ფაქტიურად რთული პარტია არც ერთი არ იყო თუ კი გადავხედავ. როგორ არ იყო რთული პარტიები იყო, მაგრამ ისეთი რომ აი ეჭვის ქვეშ დაყენებული იყო შედეგი, ესეთი არ ყოფილა. ყველა პარტიები მიმდინარეობდა ნანას დომინაციის ქვეშ შეიძლება პოზიცია როგორც ესეთი არ ქონდა ობიექტურად უგეთესი, მაგრამ ისეთი თამაში მიმდინარეობდა რომ მე დარწმუნებული ვიყავი ნელ-ნელა ნანა გადაითამაშებდა. და ეს ხდებოდა. აი მამაკაც და ჭადრაკში როგორც არის, აი ელიტარული მამაკაცის ჭადრაკი, აი თელი თავის აი სოლიდურობით ისე ითამაშა ნანამ რა. როგორი იქნება ეს სოლიდურობის ამზადისი მსოფლიოს ჩემპიონატისთვის? რა ვიცი, ნახოთ, ალბათ გავაგრძელებთ ისევე, როგორც მეცადინეობდით და ვარჯიშობდით. იმედია რომ ისევე არა, უფრო მეტად. ხო, ყოველთვის უნდა ეცადო მეტად. თუ გინდა რომ წინწახვიდე, უნდა ეცადო მეტად. დიახ. ანუ იქნება მაინც ეს განსაკუთრებულობის ფაქტორი, არა ბატონ ხვიჩა? ნუ რა თქმა უნდა. აი ბატონ გია, ფაქტურად პირველად მოხდა, როდესაც ნანამ შეძლო ევროპის ჩემპიონობის მოპოვება. არც დიდი ხნის არის ეს შეჯიბრი 2000 წლიდან ტარდება და დღეს როგორ თვლით, რატომ ვერ ახერხებდნენ ქართველები გამხდარიყვნენ კონტინენტის პირველობის გამარჯვებულები? ელენე, ძალიან რთული ტურნირი არის, არ არის ეს იოლი ტურნირი, აი მაყურებელმა სვენელმა იკითხა შვეიცარიული სისტემა. ისეთ შვეიცარიული სისტემა სირთული აქედანაც გამომდინარეობს, იმიტომ რომ შეიძლება შენ მართლა ყველა კონკურენტი შეხვდე, მეორე შეხვდეს, აი თქვა გარიაჭკინა, არავის არ ხვდებოდა და შეიძლება ბოლო ტურში რაღაც მომხდარიყო, გაუთვალისწინებელი და გარიაჭკინა გახდებოდა ჩემპიონი, ხო? შვეიცარიულ სისტემაში ესეთი მომენტები შეიძლება მოხდეს. რასაც თქვა ტრიულ სისტემაში უფრო ძნელად ხდება ეს, იმიტომ რომ ტრიულ ყველას ეთამაშება და იქ უფრო ის არის, მაგრამ რადგანაც ევროპის ჩემპიონატზე ნუ ძალიან ბევრია მსურველი, რთულია რომ ტრიულ სისტემას ხო ჩაატარება 50 კაცში ახლა. ამიტომ ეს ტურნირი თვითონ არის ძალიან რთული. შვეიცარიული სისტემის მოგება, ნებისმიერი შვეიცარიული სისტემის, ამით უმეტეს ევროპის ჩემპიონატის, ნუ ძალიან რთულია ახლა აქ საუბარი არ არის ამაზე, მაგრამ არ ვიცი მე მიხარია რომ მინდა გავიხსენო სოთაშორის 2 წლის წინანდელი ევროპის ჩემპიონატი ჩაკში რომელიც იყო ნანა იქ დაიწყო ძალიან კარგად 3-დან 3 ქონდა ხო ნანა 3-დან 2.5 3-დან და ნუ მე სამწუხაროდ მოხდა ის რომ ნანას მამას გაჟონა მოვიდა და ნანა მეატოვა ტურნირი და წამოვიდა. შემდეგ ტურნირი გამოტოვეს, არ დარგი თამაშია ხო? შემდეგ ევროპის ჩემპიონატი არ თამაშია და ახლა ამ ევროპის ჩემპიონატზე ასე ვთქვათ თელიანად ძალიან მიხარია რაც მან თქვა რომ ჭადრაკიც იყო სიამოვნებას იღებდა პარტიის ყველას ამას ვეუბნები. უნდა ეცადო რომ მიიღოს სიამოვნება შენი თამაშით. თუ დაიწყებ ფიქს, ანგარის, ეხლა ამ ქულას დავაგროვებ, მე ის მოხდება, ჩათვალე რომ გაფუჭებულია საქმე. მეც ესე მემართებოდა ყოველთვის. მაგრამ იმისაც ეს კონცენტრაცია ადამიანმა შეინარჩუნო ერთი დღის განმავლობაში არა, 2 კვირის განმავლობაში ფაქტიურად, 2 კვირის განმავლობაში უნდა იყო დაძაბული, ხო? ეს კონცენტრაცია ბოლომდე მიყვეს, ეს არის ძალიან რთული საქმე.
მე დავამატებ უკაცრავად ბოდიში მე დავამატებ რომ გამოცდილება არ ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მე ყოველთვის ძალიან ბევრჯერ ყოფილვარ ძალიან ახლოს ესეთ დიდ შედეგთან მაგრამ რატომღაც ის ბოლო მომენტში ხოლმე რაღაცას უნდა შეეშალა ხელი და როგორც ეს რჩებოდი ხოლმე საპრიზოების მიღმა და ამ მე ასევე ვთვლი რომ აი გამოცდილების მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა. თორემ მე თქვი რომ ძალიან მიხარობდა რომ პრაგმატულად უდგებოდი ამა თუ იმ პარტიაში საგეს. ყაიმი გამოვიდა, ყაიმი არის. ძალები ინახავდი შემდეგ. ენერგიის დაზოგვება. ეგეც გამოცდილების შედეგია. გამოცდილების შედეგია ეგეც, ხო. ასე რომ ძალიან დიდი ომი მოვიგეთ ელენე. ძალიან დიდი და ნანა აი ფსიქოლოგიური სამზადისი თქვა ცეირნობა გასაგებია მაგრამ თუ იყო კიდევ და არის დამატებითი თქვა ეს ფაქტორები თუნდაც ფიზიკური დატვირთვა თქვენს კანდიკში კი აუცილებლად ფიზიკური დატვირთვა მე ვფიქრობ დღევანდელ ჭადრაკში ძალიან მნიშვნელოვანია არაერთხელ აღმინიშნავს რომ ჭადრაკო მომზადება და ფიზიკური მომზადება 50-50 არის დღევანდელ ჭადრაკში და რა თქმა უნდა ამასაც უკავია ჩემს ყოველდღიურ მომზადებაში გარკვეული დრო და ადგილი და შეჯიბრების დროსაც ვცდილობდი რომ მაქსიმალურად როგორც გითხარით რომ მაქსიმალურად ეს ზეირნობა ჰაერზე ეს ეხმარება ძალიან მოჭადრაკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ფეხით სიარული პარტიის შემდეგ როცა ეხა 5 საათიანი 6 საათიანი ჯდომა მაგიდასთან და ფიქრი გიწევს შემდეგ მნიშვნელოვანია ძალიან და მაგიტომაც აღვნიშნე ვალერის როლი ამ წარმატებაში. ხო და კიდე რაღაც ვკითხეთ. აი ეს ფსიქოლოგიური და ფიზიკური ფსიქოლოგიური მომენტი, ხო, ფსიქოლოგიურად პრინციპში ის რა არის, როცა კარგად ახარ მომზადებული, შენ თავში დარწმუნებული ხარ უკვე და თან ახლა ფსიქოლოგიურად ჩემი ოჯახიც ძალიან გვერდით მიდგას და ისინი ძალიან მაძლიერებს და ჩემი მეუღლე ძალიან მეხმარება მაგ და მოკლედ ფსიქოლოგიური პრობლემა მე არანაირად არ მივწვი ამ შეჯიბრების განმავლობაში. ვალერი, აი მოდით თქვათ თუ იყო რომელიმე ესეთი ან თუნდაც ახალგაზრდა მოჭადრაკე, ვიზეც იქვე საუბრობდნენ რომ ან აღმოჩენა, ან თქვათ ცუდად ითამაშა, ან რაღაცა ესეთი ევროპის ჩემპიონატის თქვათ კულუარული მიმოხილვები. განსაკუთრებული სიურპრიზების გარეშე ჩაიარა ამ შეჯიბრებამ პრინციპში შემიძლია გითხრათ, თუმცა ის გორიაჭკინა უკვე თვითონ ეხმაურება მე მგონი იმ თქვენ შეკითხვას რაც დამისვით, იმიტომ რომ საკმაოდ ახალგაზრდა გოგოა და საკმაოდ დიდ ნაბიჯებს დგამს წინ. ერთ-ერთი მე მგონი ეს ყველაზე მნიშვნელოვანია გორიაჭკინას ფაქტორი იყო, რომელმაც კარგი შედეგი აჩვენა შეიძლება ითქვას. მეტი ისეთი განსაკუთრებული არ ყოფილა არაფერი, რომ აი რაღაც ვინმე ახალი ვარსკვლავი გამოჩენილი იყოს ან ასე შემდეგ, ან ასე შემდეგ. ბატონო, ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვა აი ამ მასპინძლობის ფაქტორს და ჩვენმა მსმენელმა და გულშემატკივარმა იცის, რომ საქართველოს ორი ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრიელის, მათ შორის წელს მსოფლიოს თასის გათამაშება და მოდით აი ამ სამზადისის შესახებ თქვა და რა იქნება ეს მთავარი ქართული ხიბლი, რომელსაც შევთავაზებთ მოჭადრაკეებს. მადლობ ელენე კითხვისათვის, სამზადისი შეიძლება ითქვას რომ მიმდინარეობს გეგმაზომიერად, თქვენ კარგად იცით, რომ წინა მსოფლიო თასი ჩატარდა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, აზერბაიჯანში, ბაქო იყო მისი მასპინძელი, შემდეგ ოლიმპიადის მასპინძელი იყო ბაქო. იცით, აი რასაც ჩვენ მიგვიწვია, რა თქმა უნდა, გამოცდილების გაზერების მიზნით ვიყავით ჩასული და უყურებდით, რაც მე იქ დავინახე. პირველ რიგში ყველაზე მთავარი ის იყო, რომ მთელი ქვეყანა იყო ჩართული ამ ღონისძიებების ორგანიზებაში. ეს არ იყო მხოლოდ ჭადრაკის ლოკალური ზეიმი, ეს იყო მთელი ქვეყნის ზეიმი. თუ კაც ზუსტად მახსოვს, პირველი ვიცე-პრემიერი იყო საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელი, პირველი ლედი ძალიან და პრეზიდენტი რამოდენიმეჯერ იყო მოსული თვითონ ტურნირის მსვლელობის დროს და ძალიან ფაქტობრივად მისი პატრონაჟით მიმდინარეობდა ეს სამზადისი და ეს იყო საერთო სახალხო ზეიმი, იცი და მე მინდა რომ იგივე იყოს საქართველოში. რა თქმა უნდა, ჩვენ ტურნირების ჩატარების გამოცდილება გვაქვს და არაერთი დიდი ტურნირი ჩაგვიტარებია, მაგრამ არ მინდა რომ ეს უბრალოდ როგორც ზეიმი ტურნირი ესე ჩატარდეს. მე მინდა რომ ეს იყოს საერთო სახალხო ზეიმი, ეს იყოს ჭადრაკის ზეიმი. მართალია, მსოფლიო თასი შეტანილი არის ჩეკინ ჯორჯია სპორტის ტურნირების სიაში, 15 ტურნირის სიაში, მაგრამ
მე მაქვს სურვილი თუ გვინდა რომ ჩვენ ჭადრაკის განვითარებას ძალიან დიდი ბიძგი მივცეთ, რა თქმა უნდა, ეს შედეგი, ყველა შედეგი აძლევს დიდ ბიძს, როგორც ჩემპიონობა, ასევე ასეთი ღონისძიების ჩატარებას უნდა იყოს ბიძგი ამისათვის, რომ რა აზრი აქვს, ჩვენ ჩავატაროთ ამ ხელა ღონისძიებები, დავხარჯოთ ფული და ეს არ აისახოს ჭადრაკის განვითარებაზე. იმისათვის რომ ეს აისახოს ჭადრაკის განვითარება, საჭირო არის ეს იყოს საერთო სახალხო ზეიმი. ეს იყოს მთელი ყველა ქართულისათვის მნიშვნელოვანი ღონისძიება. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისათვის. საერთო საკითხები მიდის როგორც საჭირო არის ისე, მაგრამ მე მინდა რომ აი მთელ საზოგადოებას, ჭადრაკის მოყვარულებს, არამოყვარულებს მოუწოდო იმისათვის რომ მათაც მიიღონ მონაწილეობა, რომ ჩვენ უფრო კარგად ჩვენი ქვეყანა წარმოვაჩინოთ. აი სოფლიოთაზე არის ახლა ისეთი ტურნირი, სადაც ყველა ელიტარული მამაკაცი მოჭადრაკე ჩამოვა. ყველა კონტინენტის გამარჯვებულები, ხო? და ნუ ოლიმპიადაც ალგე თემა არის, ეს მომავალ წელს გვაქვს და ნუ აქ ალბათ ძალიან სერიოზული ის იქნება საჭირო ძალისხმევა, მაგრამ მე მინდა რომ სოფლიო თასი, რომელიც ჩადარდება წელს საქართველოში 2-დან 28 მაისამდე, გადავაქციოთ ჭადრაკის ზეიმად, თლიანად ყველა ხალხმა მიიღოს ამაში მონაწილეობა. ჩვენ მრავალი პროგრამას გვეგმავთ ამ კუთხით რომ განვახორციელოთ, ახალგაზრდები ჩავრთოთ, მოზარდი თაობისათვის საინტერესო იყოს ეს. და მე იმედი მაქვს რომ ესეც გამოგვივა. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მაინც ალბათ აი ამ გარემოს შექმნა, ხო ბატონო? და მოდით კიდევ ერთხელ ვთქვათ, სად და როგორ ჩატარდება ეს შეჯიბრი? ნუ იმისათვის რომ ეს ღონისძიება ჩატარდეს, სპეციალური დარბაზი არის დიდი საჭირო, ჩვენ თბილისის მასშტაბით ესეთი შევარჩიეთ ჰოალინგ სასტუმრო ჰოალინგში. მეორე მხრივ ეს მონაწილეებისათვის კარგი არის, იქ შედარებით 7 გარემო არის, ქალაქის ესე ვთქვათ ტრაფიკებიდან მოშორებული, ცოტა იქნება ეს რთული ადგილობრივი გულშემატკივრებისათვის, მაგრამ მე მინდა ქალაქის მერიას ვთხოვო, რომ სპეციალური ტრანსპორტი დაინიშნოს იმისათვის, რომ ჭადრაკის მოყვარულებს შეეძლოთ იქ მისვლა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის პატარებისათვის, რომ მათ უყურონ აი თქვათ როგორ თამაშობს კრამიკი, როგორ თამაშობს კარიაკინი, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ამიტომ შეიძლება მათთვის ეს იყოს ძალიან დიდი ბიძგი. დიდი სტიმული იქნება აუცილებლად, დიდი სტიმული იქნება, მე ამას ვხედავდი აზერბაიჯანში და მე მინდა რომ ჩვენ არანაკლები ზეიმი მოვაწყოთ აქ. ბატონო ხვიჩა, მოდი თქვენ ბრძანეთ მსგავსი შეჯიბრი იგივე ქართული ჭადრაკისთვის და მისი განვითარებისთვის. რამდენად მნიშვნელოვანია? რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და დიდ ბიძგს მიცემს, მე ვფიქრობ, ესეთი უმაღლესი დონის შეჯიბრება მომავალი თაობის, ხო? აი დაინტერესებაში თუნდაც რომ აი ამ ხელა მოჭადრაკე როდესაც ჩამოდის და არაერთი, რომ აი მის პარტიებს უყურო, როგორ იქცევა, როგორ თამაშობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მართალი თქვა გიამ, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს რაღაცა სახალხო დღესასწაული თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ქართველისთვის, საქართველოსთვის და ქართველი კაცისთვის ჭადრაკი განსაკუთრებული ფენომენია, მოგეხსენებათ და ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ამან მიიღოს ასეთი დღესასწაულის სახე. რაც შეეხება მომავალ თაობას, მისთვის აუცილებელიც კი არის აი ესეთი შეჯიბრებები, ესეთი მაღალი დონის მოთამაშეებით და ასე შემდეგ, რა ვიცი. იგივე ჩვენი ძალისხმევა, მედიის წარმომადგენლების ძალისხმევა უნდა იყოს მაქსიმალური, იმიტომ რომ ეს მივიდეს ყველას, თქვათ, თვალთახედვის არეში, ტელევიზიით, რადიოთი, გაზეთით, იმიტომ რომ აი ამ პროპაგანდას ვალერი დამეთანხმებით ალბათ რომ დღეს უკვე ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ, რა და როგორ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პროპაგანდას და გარდა იმისა, რომ საჭადრაკო კუთხით წარმოდგება საქართველოს მოგულ დავამატომი ბატონი ხვიჩაზე ბატონი გიას მოსაზრებას, რომ გარდა იმისა, რომ საჭადრაკო კუთხით წარმოდგება საქართველოს, ეს იქნება კარგი მომავალი თაობისთვის. გარდა ამისა, ზოგადად ქვეყანა წარდგება, ხო და ჩვენ ქვეყანას უკეთესად გაიცნობენ კიდევ უცხოელები. ეს რა ვიცი ხა, რომ გავცდეს საერთოდ საჭადრაკო სფეროს, რა ვიცი, მე მგონი კარგი არის ტურიზმისთვისაც, ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის და ასე შემდეგ, როდესაც ამდენი უცხოელი ჩამოვა საქართველოში იგივე ოლიმპიადაზე გია თუ ორწლების ალბათ 3000 კაცამდე ველოდებით, ხო? 180-ზე მეტი ქვეყანა იქნება, ელენე წარმოიდგენია. როდესაც ჩვენ 180 ქვეყანას დაანახებ, რა შეუძლია საქართველოს და დაამახსოვრებ კარგად თავს, ის 180 ქვეყანა მე წარმომადგენლები ეტყვიან თავის ოჯახისევრებს, ოჯახისევრები მეგობრებს, ასე შემდეგ. ხო, ეს თან თუ გავითვალისწინებთ მოჭადრაკის ფაქტორს, ბატონ ვალერი უკაცრავად, ისინი ყველაფერს აქცევენ ყურადღებას. ძალიან უნიშნულო დეტალსაც კი. თითოეულ ნიუანსს და აქედან გამომდინარე, არა მარტო, რა ვიცი, ტელევიზია, რადიო, გაზეთები და ასე შემდეგ, მე მგონი უბრალოდ თელმა საქართველოს უკეთ უნდა გაითავისოს და გაიაზროს თუ რა დონის შეჯიბრებაზეა საუბარი და რა დონის შეჯიბრება დარდება საქართველოში. იგეგმება, რომ ჩატარდეს მაღალ დონეზე და ამაში ყველამ უნდა მიიღოს
მიიღო შეძლების დამაგვარად მონაწილეობა. ნანა, თუ ყოფილა რომელიმე თქვა შეჯიბრი, სადაც საკუთარი თავისთვის გითქვამთ, რომ აი ამ დეტალს რატომ მიაქციო ყურადღება? ბევრი მომენტი არის ეგეთი, იცით, მაგრამ ერთობლიობაში, პრინციპში ერთობლიობაში იძლევა მე ყველაფერი შედეგს. ზოგადად ახლა ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს ეგეთი, რომ რაღაცა მიაქციო ყურადღება და მე რაღაცა გამოიწვიოს უარყოფითი შედეგები, მაგრამ პრინციპში მე ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ ჩემ შედეგთან დაკავშირებით ისე დავბრუნდები. უბრალოდ ძალიან ბევრი წერს, მილოცავენ რაღაც და მინდა ვთქვა, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ თუ აი ჩემი შედეგით გავახარე ქართველი საზოგადოება და ანუ თუ ამაყობენ ჩემი შედეგით ასე შენ მე ვარ ძალიან კმაყოფილი ამით და კიდევ ვარ კმაყოფილი იმით რომ ზოგადად ანუ საქართველოს ამაყობს ჩემი შედეგით ამით ვარ ძალიან გახარებული და საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო თქვენი ტრიუმფი მოფარიკავების ძიუდოისტების ფაქტურად ევროპა დაიპყარით 3 დღის განმავლობაში და ლიდერი იყავით თქვენ ნანა ამ ყველაფრის და ასე მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და ჩემ მწვრთნელს გადავხადო უღრმესი მადლობა ხვიჩას რომელიც დღე და ღამე ასე ვთქვათ ანუ დროს არ უყურებს მომზადების დროს აი არა აბსოლუტურად გადადებული არის ჩემთვის ხო და ხვიჩა მიცი ჩემი დამოკიდებულება ეს ჩემი ოჯახის წევრია პრაქტიკულად ხო და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მომავალში ჩვენ მიზანი გვაქვს ერთი და ერთად დავიწყებთ მიზანს ასევე აუცილებლად რა არის ბატონო ამ ხელა საიდუმლოა ეს მიზანი მოდი თქვენთან ეს მიზანი ყველას მიზანი კი ბატონო ეს მიზანი ყველას ასევე აუცილებლად ჭადრაკის ფედერაციას მინდა გადავხავ ძალიან დიდი მადლობა მის თითოეულ თანამშრომლებს რომლებიც ძალიან კეთილები არიან ხოლმე ჩემს მიმართ და აუცილებლად გიას ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რომ ის არ ვიცი ამას შეგნებულად აკეთებს შეუგნებოდ ყოველთვის მადლობს ხოლმე იმის სტიმულს რომ მე უფრო უკეთესად გამოვიდე ხოლმე შეჯიბრებებზე ხო და იმედია რომ გიბრაზდებათ ხოლმე კი როგორ არ მიბრაზდება კი მიბრაზდება იმიტომ გია მაქსიმალისტია და ყოველთვის უნდა რომ საუკეთესო შედეგი ვაჩვენო და ეგეც სტიმულის ფუნქციაა რა თქმა უნდა მარტო ქუჩას თეთრზე არ მოსაუბრე მეც ბევრი თეთრი თავს შემეიმატა ანუ ეს გაბრაზებაც მოდის აი ამ შესაძლებლობები და როდესაც საფასებთ რომ უფრო მეტი აი როდესაც მეკითხებიან ხოლმე იცით აი მე იმ ხელ აზარტში ვარ ხოლმე შესულოცოს ამათ ესენი თამაშობენ ხო არ ვიცი ხვიჩა არაადეკვატური ხდება მაგრამ არც მე ვარ ნაკლებ დღეში იმიტომ რომ აი ძალიან როცა თამაშობ ჩართული ხარ და ამას ვერავერ აქცევ უბრალოდ მაგრამ როცა შორიდან გვერდიდან უყურებ ძალიან ნერვიულობ იცი ძალიან ნერვიულობ ხანდახან მახსოვს დარბაზს ტოვებდი ხოლმე იმიტომ რომ ვიცი რომ ნერვიულობა გადამდები არის ფიქრობდი რომ წავალ ახლა დარბაზიდან იმიტომ რომ არ გადავდო ჩემი ნერვიულობა იმიტომ რომ ძალაუნებურად ნერვიულობ ვაშენს ხო ითვლი ვარიანტებს რაღაცებს იმას ამას ნუ რასიზამ მაგრამ ეს არის ძალიან კარგი ადრენალინი ელენე და ამეთანხმე შენ ახლა ბევრ სპორტის შენ იმას რო უყურებ ხოლმე დადებულ იმას აი მე ამისგანაც ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ნებისმიერ სპორტის სახეობაში და მე მინდა შენ გითხრა ძალიან დიდი მადლობა იმ პროგნოზისათვის რა პროგნოზიც გააკეთე და პირდაპირ დაგვიბარე რომ დავთავრდე ევროპის ჩემპიონი შენ და ნანა მოხვალ ჩემთან როგორც ჩემპიონები ვარ მითხარი და ჩვენ შევასრულეთ ჩვენი პირობა და მე ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ არა მხოლოდ იმისთვის რომ ჩემი პროგნოზი ახდა არამედ აი ამ მართლაც ძალიან დიდი ემოციისთვის რაც იყო ევროპის ჩემპიონატის შემდეგ ფაქტურად აი მთელი შეჯიბრის განმავლობაში ვამბობდი და როდესაც ბატონი ზურაბაზმა იფარაშვილი იყო სტუმრად ეთერშიც მითხრათ ყველა არ გამიშვა ქართველი უნდა დავაჯილდო და პირობას გაძლევთ რომ ეს იქნება აუცილებლად ქართველი თქო და ასე არ ხდენოდეს ყველაფერი სასიკეთო ელენე აუცილებლად უნდა აღვნიშნო თქვენ ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ იმიტომ რომ მე არაფერს არა ჩვენ ყოველთვის ოპერატიულად აშუქებთ ჩვენს შედეგებს ჩვენს წარმატებებს და ყოველთვის ჩვენს გვერდით ხართ თქვენ ერთ-ერთი ჩემი აზრით გამორჩეული ჟურნალისტი ხართ ქართულ სპორტულ ჟურნალისტიკაში და მე ყოველთვის ძალიან გაფასებთ თქვენ მეც დიდი მადლობა და მოდით საჭადრაკო ოლიმპიადის შესახებ თქვათ ნანა ეს თითეული თქვენგანისთვის არის ძალიან დიდი გამოწვევა რომ საკუთარ კედლებში საკუთარ გულშემატკივართან პირველად შეძლოთ ეს ტრიუმფი ну ეს რა თქმა უნდა ძალიან საპასუხისმგებლო იქნება თუმცა მე
დღევანდელ დღეს მოვერდები ოლიმპიადაზე საუბარს, იმიტომ რომ ოლიმპიადამდე ჩვენ წლევანდელი წელი გვაქვს ძალიან დატვირთული გუნდური შეჯიბრებებით, სადაც საქართველოს თუმცა ეს ყველაფერი მაინც ოლიმპიადის სამზადისის რაღაც ეტაპებად შეიძლება ჩავთვალოთ. არ ვიცი ვინ როგორც, მაგრამ მე ინდივიდუალურად განვიხილავ თითოეულს, იმიტომ რომ თითოეული ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო არის მსოფლიო გუნდური ჩემპიონატი, რომელიც ახლა რუსეთში ჩატარდება ივნისის თვეში. მე პირადად ჯერ ჩემი აქცენტები ამ შეჯიბრებაზე არის. ნახოთ ამ შეჯიბრებას უწარმოებით დავასრულებთ, შემდეგ უკვე შემდეგზე ვისაუბრებთ. ოლიმპიადა მაინც ნომერ პირველი შეჯიბრია რა თქმა უნდა, მაგრამ არც მსოფლიო ჩემპიონატი უბრალო საქმე ამიტომ. კი ბატონო, ანუ რეალური შანსი გვაქვს მსოფლიოს ჩემპიონატზე, ხომ ბატონ ხვიჩა? ნუ სამეულისთვის ვიბრძოლებთ ხო რეალურად. მე ვფიქრობ ჩემპიონობისთვის. ჩემპიონობისთვის ახლა მაქსიმუმ უნდა გაკეთდეს, მაგრამ მე ვთვლი რომ სამეული მშვენიერი რეზულტატია. ასე რომ მედალი აუცილებელი. ეს მსოფლიო ჩემპიონატი არის განსაკუთრებული ტურნირი, იქ თამაშობს მხოლოდ 10 უძლიერესი გუნდი. აი მე წეგან ვახსენე შვეიცარიული სისტემის რა შეიძლება მოხდეს, ხო შეიძლება 10 ძლიერებს შეიძლება ისე გაიპარო, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატს ყველას ეთამაშება 10 საუკეთესო გუნდი თამაშობს და აბა მიდი და როგორი ბიჭი ხარ გამოვავლინე, ხო? ეს ძალიან რთული ტურნირია. სირთულით ალბათ ოლიმპიადაზე უფრო რთული ტურნირიცაა თითოეული მოჭადრაკისთვის. და თქვა რომ რა თქმა უნდა ჩვენი გოგონები იბრძოლებენ მედლებისათვის, მაგრამ ნუ იქ ჩვენ გვინდა რომ იყოს ეს ოქრო, მაგრამ ნახოთ რა გამო. ოლიმპიადას რაც შეეხება ზოგადად ეს 2018 წელს სტარტია, მაგრამ ჩემი აზრით მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ქართულმა სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ეს შეჯიბრება მაღალ დონეზე ჩატარდეს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცხოელი ჩამოდის, ელიტარული მოჭადრაკეები, ასე ვთქვათ, მე როგორც ვიცი, მაგნუს კარლსენის ჩააპირებს ჩამოსვლას, სოფლიოს პირველი მოჭადრაკე კაცი და ასე შემდეგ და მე იმედი მაქვს ძალიან დიდი, რომ ქართული სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ეს შეჯიბრება ღირსეულად ჩატარდეს საქართველოში. და ბოლო კითხვა ბატონ გემ, სოფლიოს ჩემპიონატისთვის როგორ მოემზადება ჩვენი გუნდი? ნუ სტანდარტული მოზადება გქონდა შეკრება, ინდივიდუალური მოზადება, მე ერთობლივი შეკრება და შემდეგ გუნდი გაემგზავრება. სხვადასხვა არ არის ძალიან ბევრი დრო დარჩენილი, ამიტომ ძალიან სასწრაფოდ არის ეს უკვე ყველაფერი კონკრეტული გეგმა შესადგენი. მე იმედი მაქვს რომ ხვიჩა დაგვეხმარება ამ შემთხვევაში, დათო ჯოჯოაც არის მწვრთნელი, მაგრამ რა ვიცი, არ იქნება ურიგო თუ ხვიჩა შენი ფიქრებ რომ ჩვენ დაგვეხმარო ამ შემთხვევაში და მიიღო მონაწილეობა კონკრეტულად გუნდთან მიმართებაში. ამის შესახებ ჩვენ უახლოეს დღეებში შევიკრიბებით, დავსახავთ გეგმას და მე ვეცდებით რომ ეს გეგმა მოვიყვანოთ სისრულეში. მოკლედ წარმატებები და მსოფლიოს ჩემპიონატის შემდეგ დაბრუნებისთანავე გელით სტუდიაში ოქროს მედალებით. პროგნოზი არ დაგავიწყდა. ნამდვილად დამავიწყდება. მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. კიდევ ერთხელ გილოცავთ, მოვიგი წარმატებებით გელით ჩვენთან და მე ჩვენს რადიო მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები. ესტაფეტა ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ ესტაფეტა